გადავწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა ონლაინ ფესტივალი ინგლისურენოვანი ქვეყნებისთვის. ჩვენ დავუკავშირდით ბრიტანელ ჟურნალისტ მაია ჯაგის. მან მოახერხა ის, რომ ძალიან კარგი პარტნიორები შეგძინა. პირველი პრეცედენტი არის წერილთა სახლის და ბრიტანული ბიბლიოთეკის თანამშრომლობის და ასევე პირველი პრეცედენტი არის ნიუ-იორკის ლიტერატურულ პლატფორმასთან სიტყვები საზღვრებს მიიღმა თანამშრომლობის. In 1801, the Russian Empire next to Georgia. მოგეხსენებათ, წელს არის რუსული ოკუპაციიდან 100 წლის თავი, 21 წლის ოკუპაციას გულისხმობ. Da საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 30 წლის თავი, შესაბამისად ძალიან მარტივად მოერგვა ამ კონცეფციას ჩვენი ფესტივალიც. უშუალოდ ჩემი რომანიდან პატარა ნაწყვეტი არის ნათარგმნი ინგლისურად, სამწუხაროდ მთლიანად არ არის წიგნი ინგლისურად ნათარგმნი, ამ ტექსტის წარდგენა ხდება და ვლაპარაკობთ ამ რომანზე, მაგრამ უფრო ზოგადად ვლაპარაკობთ იმ ცვლილებებზე, რაც ქართულ საზოგადოებაში მოხდა ბოლო 20-30 წლის განმავლობაში და როგორ იცვლება პატრიარქალური სისტემა. ანუ თქვა, როგორ ხდება ქალების ემანსიპაცია თანდათან უფრო და უფრო ძლიერად და ეს როგორ არღვევს იმ ჩვეულ ძველებურ ბალანსს, როდესაც თქვა, კაცები მიჩვეულები იყვნენ დომინანტურ როლს. როგორი პრობლემურია ეს კაცებისთვის. შანსი არის ჩვენთვის, ყველასთვის, ფესტივალის მონაწილეებისთვის და მეგონი არა მონაწილეებისთვისაც, იმ ასევე ძალიან საინტერესო ავტორებისთვის, ვინც არ მოხვდნენ მონაწილეთა სიაში, რომ რაღაცნაირად გავიდეთ ინგლისურენოვან ბაზარზე. უნდა აღინიშნოს ის, რომ ინგლისურ ენაზე ჩვენ გვაქვს, ნუ აი დაახლოებით 20-მდე წიგნი. ვინც წიგნის საქმეში, წიგნის გამოცემის საქმეში და ლიტერატურაში ჩახედულია, მათ ყველამ იცის, რომ ძალიან რთული არის ინგლისურენოვან სამყაროში შეღწევა. ძალიან რთულია, რომ თარგმნონ უცხო ინგლისურ ენაზე და გამოგცენ. დიდ ბრიტანეთში იქნება, შეერთებულ შტატებში თუ რომელიმე სხვა ინგლისურენოვან ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს წიგნის ბაზარი არის იმხელა ისეთი უზარმაზარი და ისე გაჯერებული თავისი საკუთარი ავტორებით, რომლებიც ინგლისურ ენაზე წერენ, რომ ვთქვათ, ძნელად თუ ვინმე შეაღწევს სხვა ენებიდან და არაფერს ვამბობ, ვთქვათ, ისეთ პატარა ენაზე, როგორიც ქართული აქვს, საერთოდ ფანტასტიკის სფეროა, მაგრამ დიდ ენებსაც კი უჭირთ ხოლმე. ძალიან აღიარებული უნდა იყოს და უბრალოდ ფრანგი მწერალი იმისთვის, რომ კარგად გამოიცეს. უკვე არის ძალიან კარგი გამოხმაურება. დღეს დაიდო ესეთი ფოტორეპორტაჟი Guardian-ის ჟურნალში. უკვე ჩანიშნული არის ინტერვიუები ქართველ მწერლებთან, BBC-ის რადიოს ჟურნალისტთან. ასე რომ თქვენ ხედავთ უკვე როგორი ესეთი ინიციატივები მოდის სიტყვების საზღვრებს მიღმა, რომელზეც განთავსებული არის ჩვენი მონაწილეების, არჩილ ქიქოძის, თამთა მელაშვილის, დათო გაბუნიას და ლაშა ბუღაძის სასწრაფო თარგმანები ინგლისურ ენაზე. თვითონ ნაწყვეტი მე შევარჩიე, რომელი მინდოდა რომ ეთარგმნათ, იმიტომ რომ რაღაც ესეთი ყველაზე საკვანძო სცენა, რახან ცოტა გაქვს საშუალება სასწრაფო თარგმანში, ამიტომ გინდა რომ ყველაზე ეფექტური სცენა იყოს ნათარგმნი. ძალიან ბევრი ხალხი ნახავს ამ სასწრაფო თარგმანებს, ალბათ ნახავენ გამომცემლებიც და ალბათ ეს წიგნები გამოიცემა შემდეგ ინგლისურ ენაზეც და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ რაც შეიძლება მეტი ავტორი გამოიცეს აი ამ ძალიან დიდ ენაზე. ჩვენ შემთხვევაში თუ ეს იქნება რაღაც პატარა გადადგმული ნაბიჯი იქითკენ, რომ ინგლისურ ენოვანი სამყარო დავაინტერესოთ ქართული ლიტერატურით და ქართული კულტურით, ძალიან კარგია. ცხადი არ მაქვს ილუზია, რომ ერთი ფესტივალით ეს რაღაც ეს ბუმს გამოიწვევს ინტერესის, მაგრამ თუ პატარა ნაბიჯები არ გადადგი, დიდი შედეგი ისე პირდაპირ არ მოდის და ამიტომ არის ეს ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის, ქართული ლიტერატურისთვის. მინდა მადლობა გადავუხადო ნინო ნადიბაიძეს, რომელიც იყო უშუალოდ პროექტის კურატორი და მე ძალიან ჯერა იმისი, როდესაც ეს პანდემიის ამბები ჩაივლის და ყველაფერი ჩვეულ რიტმს დაუბრუნდება, ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანი ჩამოვა საქართველოში, რომ მათ საკუთარი თვალით ნახონ ის ქვეყანა, რომლის შესახებაც ჩვენ შევეცადეთ, რომ ესე დისტანციურ რეჟიმში მოგვეთხრო და მაგალითად გეტყვით, რომ ნინო ხარატიშვილის წიგნმაც სწორედ ეს გააკეთა, ხო? ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ერთი წიგნის წაკითხვის შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში და მეც მჯერა, რომ ჩვენი ფესტივალი შეიტანს წვლილს აი ამ საქმეში.